I want to thank our leading partner, Julie, Airbus, Affairs of Georgia, and other experts. Those are the most importantly. This is really a question. Europe, Poland, free. What is it? Russia is afraid of. What is it? We know. Would we come to Poland's defense if Hitler's Germany? საინტერესო დისკუსია ეხლა ატლანტიკურ საბჭოს შესაძლებლობა ჰქონდა რამოდენიმე ქვეყნის თავდაცვისთან ერთად გვესაუბრა ნატოს მომავალზე, გვესაუბრა იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე დღეს ევროპა და მთელი ცივილიზებული სამყარო დგას. დღეს არსებობს ბუნებრივია ბევრი აზრი, დემოკრატიის ხიბლის არის, რომ პლურალიზმია გამოხატვაში, შეხედულებებში, დამოკიდებულებებში და ჩვენი ამოცანა ნებისმიერი კრიტიკოსის, ნებისმიერი სკეპტიკოსის შეხედულებებს, არგუმენტებს უპასუხოთ. იმისათვის, რომ უფრო მეტად გავამყაროთ ჩვენი ქვეყნის პოზიციები და შესაძლებლობები ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან საინტერესო დისკუსია გამოვიდა და შესაძლებლობა გაჩნდა, რომ ვარშავამდე ერთი თვით ადრე ღია ფორუმზე ამდენი მაღალი რანგის თანამდებობის პირის თანდასწრებით გვესაუბრა როგორც პერსპექტივებზე, ასევე გამოწვევებზე, რომელიც ყველა ჩვენგანის წინაშე არსებობს.